ის სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას მზადება ახალი სასწავლო წლისთვის. 16 სექტემბერს მოსწავლეებს 400-მდე განახლებული სკოლა დახვდებათ. განათლების სამინისტროს სამწლიანი გეგმის მიხედვით ქვეყნის მასშტაბით 700-მდე სასწავლო დაწესებულების განახლება იგეგმება. სკოლების ძირითადი ნაწილის რემონტი უკვე დასრულებულია. როგორც ხედავთ, ახლა ჩვენ მიმყოფებით სწორედ სარემონტო ზონაში. რემონტდება აი თუნდაც ესაკლასო ოთახი, მესამე და მეოთხე სართულები მთლიანად. გაკეთდა, კაპიტალურად გაკეთდა ჭერი. თბილისის 22 საჯარო სკოლა ერთ-ერთია იმ 400-მდე სკოლას შორის, რომელიც ახალ სასწავლო წელს განახლებული ინფრასტრუქტურით შეხვდება. სასწავლო დაწესებულების რეაბილიტაცია წელს ნაწილობრივ მიმდინარეობს. ფუნდამენტურად სკოლის მხოლოდ ორი სართული განახლდება, რაც საკლასო ოთახების დერეფნების ჭერისა და კარფანჯრის რეაბილიტაციას გულისხმობს. ეს არის ძალიან სასიამოვნო და მისაღები სკოლისათვის, რადგან არის ძალიან ძველი შენობა, 65 წლისაა უკვე, და მოითხოვდა კაპიტალურ რემონტს და დარწმუნებული ვართ, რომ აი ეს გარემონტებული ოთახები და ჩატარებული სამუშაოები მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს მოსწავლეებს სწავლის ხარისხის ამაღლებაში და შექმნის უფრო სასურველ სასწავლო გარემო სკოლაში. სამწლიანი გეგმის მიხედვით ქვეყნის მასშტაბით 700-მდე სკოლის განახლება იგეგმება, თუმცა წელს მხოლოდ 356-ის ინფრასტრუქტურული გარემო უმჯობესდება. სკოლების რეაბილიტაციას საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების ეროვნული სააგენტო ახორციელებს. როგორც განათლების სამინისტროში ამბობენ, შარშანდელთან შედარებით სააგენტოს ბიუჯეტი დაახლოებით 15%-ით შემცირდა, თუმცა სარეაბილიტაციო სკოლების რაოდენობა გაორმაგდა. ადრეს არეაბილიტაციო სამუშაოები ძირითადად შემოიფარგლებოდა ფასადების შეღებვით და ეს იყო სკოლის ვალდებულება და პასუხისმგებლობა. სკოლას სამისო და არც კომპეტენცია გააჩნდა საკმარისი და არც რესურსი. თავისთავად ეს იწვევდა მატერიალური და არამატერიალური რესურსების გადახარჯვას. შესაბამისად გადაიხედა მიდგომა, გაიზარდა საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების ეროვნული სააგენტოს ჩართულობა ამ საკითხებში. ახალ სასწავლო წელს ახლის მოლოდინი აქვთ მოსწავლეთა მშობლებსაც. მათი განცხადებით განახლებული გარემო სასწავლო პროცესზე დადებითად აისახება. გარემონტებული შენობები, ოთახები, ეს სახალისო ფერებით შეღებილი, ეს ყველაფერი მოქმედებს ბავშვების განწყობაზე დადებითად. დადებითად თვითონ სიტუაციაზე სულს ბავშვებისთვისაც უფრო სახალისოა სწავლა, სკოლაში მოსვლაც და ყველაფერი ეს ერთად უწყობს ხელს მასწავლებლებს და ბავშვებს დაახლოებას. სასწავლო დაწესებულებათა უმეტესობაში სარეაბილიტაციო სამუშაოები თითქმის დასრულებულია. სკოლებში კი, რომელთა განახლებაც 16 სექტემბრამდე ვერ მოესწრება, სწავლის დაწყება სავარაუდოდ 2 კვირით გადაიდება.